რომ ჩვენ რა არის იცით, ერთი რამ უნდა ისწავლოთ ჩვენმა მთავრობამ, ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ჩვენ არც ერთი სხვა ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე კი არ უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ. აი თქვენ რასაც უყურებთ, ბროლს მაგას ჩვენი შეფასებით დღეს ჩვენ არავინ არ მიგვიღებს არც ნატოში, ჩვენ არავინ არ მიგვიღებს არც ევროსაბჭოში, ეს არაერთხელ გაგვიცხადეს ჩვენ ევროპისა და ამერიკის ლიდერებმა, რომ ჩვენ მიგვიღებენ ამაზე არ ამას არ ფიქრობთ და ჯიმშენ მე მაინტერესებს თქვენ რასაც უყურებთ დღეს ჩვენი ხელისუფლება მიდის რუსეთისკენ თუ ევროპისკენ თქვენ როგორი წარმოდგენა გრჩებათ თქვენ რას ფიქრობთ საით მიდის დღეს ქვეყანა ქვეყანა დგას გაყინულია ერთ ადგილზე არც ევროპისკენ მიდის არც რუსეთისკენ მიდის არც ევროაზიისკენ მიდის ქვეყანა დგა ერთ წერტილში არ მოძრაობს არც იქით არც აქეთ ისე რომ ეს არის ყველაფერი ჩვენი უსუსური ხელისუფლების ბრალი გამიგეთ არა ჩვენი ხელისუფლების უსუსური ხელისუფლების ბრალი როგორ შეიძლება ქვეყანა ვართ ხო და ამერიკის ელჩი კამანდობს საქართველოს ხელისუფლებას თუ რა უნდა გააკეთონ და ელემენტარულად რა განცხადება უნდა გააკეთონ ახლა ქალბატონი ნინო ბურჯანაძე აკეთებს ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის საქმეს ორჯერ იყო ჩაბზანებული მოსკოვში და ისეთი საკითხებით ჩამოვიდა, ისეთი საკითხების მოგვარება შეიძლება, რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები დათმეს. ჩვენ ახლა ელემენტარულად აგერა გვაქვს სამხედრო ბაზარი რუსეთი. თვითონ ევროპა და ამერიკა იბრძოდა წლების განმავლობაში, რომ შესულიყო რუსეთის ბაზარზე, ხო? ჩვენ იმ წინა ხელისუფლებამ იქიდან გამოგვიყვანა. დღეს პრობლემები როარი ყურძნის ჩაბარებაზე. ხალხს კომბოსტო და კარტოფილი რო უფუჭდება და ულფება რუსეთის საზღვარო გახსნილი იყოს და ჩვენთან უვიზო მიმოსვლა იყოს საქართველოს მოსახლეობა 2-3 წელიწადში ფეხზე დადგება არ ჭირდება საერთოდ სახელმწიფოს დახმარება მაგრამ არ უნდა ამ ხელისუფლებას რომ ანუ თქვენ ფიქრობთ როგორც ბატონი ელვარდი რომ უკეთესია თუ ჩვენი ქვეყნის კურსი იქნება რუსეთისკენ მიმართული და არა ევროპისკენ ამას გულისხმობთ ჩვენ მართებს და ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებულები ევროპასთანაც კაი ურთიერთობა გვინდა ამერიკასთანაც და რუსეთთანაც მაგრამ ერთადერთი ჩვენი საქართველოს მოსახლეობის მე არ ვიძახი ზედაეშალონეზე რომლებიც კარგად გვიძლებენ თავს და კარგად ცხოვრობენ არის რუსეთთან ურთიერთობის რიტყიან მოგვარება შემდგომში მომავალში უკვე შეიძლება საუბარი იმის კურსი იქნება მიმართული ეს როგორ წარმოგიდგენიათ რუსეთთან მიმართულება არა იცით რა არის ერთი მიმართული როგორ ახლა მე ვერ გავიგე მიმართული ევროპის ჩვენ ევროპისკენაც მივილტვით ამერიკისკენაც მივილტვით და რუსეთისკენაც მივილტვით და ჩვენ უნდა ავიღოთ აი ამ ქვეყნებისგან თუ რაიმე იმათ კარგი აქვს და რა ცუდი უნდა გადმოვიტანოთ რაც გააკეთა წინა ხელისუფლების პირობებში და მით უმეტეს დღევანდელი ხელისუფლება რასაც აკეთებს. კი ბატონო, რეგიონს რომ დავუბრუნდეთ, ბოლო 3 წლის განმავლობაში თქვენს გარშემო ბატონო ელვარდი რეგიონში რა შეიცვალა, რა გაკეთდა, რა შეგიძლიათ გაიხსენოთ? კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთზე რო ვისაუბროთ. ახლა თუ გადავხედავთ კონკრეტულად ახალციხის ინფრასტრუქტურა ამაზე უკეთესად ალბათ ჯიმშერი მოგახსენებთ იმით. თქვენს გარშემო რა გაკეთა? ის რასაც თქვენ ხედავთ, რომ ბატონო ჯიმშერი საკრებულოშია და მან სხვა გვარად იცის ეს საკითხი. კი ბატონო, აი ეს გარშემო რა შეიცვალა? ინფრასტრუქტურა შედარებით რაც მოწესრიგდა, რაღაც ხარჯები იქნა გაღებული სოფლებშიც. წყალგანილობის სისტემები გაკეთდა. რომელ სოფელში ბატონო? აი თუნდა ჩვენ სოფელში აგარაში, საყუნეში, ზიგელიაში, კლდეში, გიორგი წმინდაში, რაღაცები გაკეთდა. კი ბატონო, კიდევ? მიეხედა სარიტუალო სახლებს. თუმცა ეს სარიტუალო სახლები იყო ყოველთვის სოფლის ხანდაჯერის პროგრამის ფარგლებში, რიგით პირველი ასე ვთქვათ, პროექტი და საკითხი ყველა სოფელში, ნაციონალიზმის დროსაც. ეს ისეთი თემა ყოველთვის განახლებადია და ყოველთვის ხდება რაღაც ახსრების გამოყოფა ამ საკითხთან დაკავშირებით. შეიძლება ეს ფულები გათეთრდეს, ხო? ხო, მე არ ვიცი შენ უფრო კარგად ახარ, თქვენ უფრო კარგად ახარ ჩახედული ამ საკითხს, ბატონო. კი ბატონო, თუ შეიძლება ჩამონათვალი რომ დაცალოთ ბატონო ელვარდი. ხო, ახლა დაიწყეს ბარათების დარიგება ტყის მასივებში შესვლასთან დაკავშირებით. შეიძლება მოიცა თორმე ჩამოყაროს ჯერა, აი ზამთარი დადგეს და მერე მიგაცენ. გამოაქვთ უკვე. ჩემშერ ბატონო უკვე მე დავინახე ჩემი თვალით გამოიტანეს და მე თვითონაც. მე თუმცა ამის საშუალება წინა ხელისუფლების დროსაც მსგავსი ფორმით ხდებოდა.
მე არ ვიცი ახლა რა ფორმით ხდებოდა, მაგრამ მე წინა ხელისუფლების დროს არასოდეს არ გამომიტანია თქვენ წარმოიდგინეთ, არ მომწევი ამის შეშული. რატო თვითონ მოკონდათ კარებზე თქვენთან თუ მოკონდათ საათებზე სვათაშორის. აბა ზამთარში ითხებოდი და აი გეტყვით მე ამ 3 წლის განმავლობაში კიდევ რა მოხდა. დიახ. და აი ჯიმშერის ნათქომთან დაკავშირებით მინდა ის რაც ვერ მოხდა სასიკეთოდ რო განხორციელებულიყო, რატომ ვერ მოხდა? წერანო ახსენეთ რიგი შეცდომებისა, რომლებიც ჯერ კიდევ ხდება. ჯერ კიდევ ხდება ქართული ოცნების მხრიდან და რა არის ეს? ის ფილტრაცია, რომელიც სახელისუფლებო წრეებში რა მომხდარიყო, ვერ მოხდა. რაღაც მიზეზების გამო, წერანო ახსენეთ კოჰაბიტაცია, ეგრეთ წოდებული, მაგრამ კიდევ ჩანს რუხი კარდინალების ინტერესები, რომლებიც ფარველობენ ისეთ კადრებს, რომლებიც ჯერ კიდევ შემორჩნენ ხელისუფლებაში. აი ზუსტად მთავარ შეცდომად რა მიგაჩნიათ თქვენ ბატონელობა? არ მოახდინა ფილტრაცია თავის დროზე ამ კადრების და ის იკეთე, რომლებიც უნდა წამოსულიყო ქართული ოცნების მხრიდან და საზოგადოებამდე უნდა მიტანილიყო იმ ბერკეტები. იმ ბერკეტებს უშლიან ბატონელობდი. ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება. ხომ? და რატომ გონიათ რომ ქართული ოცნება? რატომ არ შეუძლია? არიან ისეთ შეუძლია მას რომ იგივე შეცვალოს კადრები და ასე შემდეგ და შეიცვალა კიდეც თითქმის ყველა სამსახურში კადრები. რა უშლით მათ ხელს? თვითმმართველობის არჩევნებამდე იმდენად გაფუჭდა და წახდა ამ ხრივ საქმე. რო ახლა ძალიან ძნელია გამოსწორება. კი ბატონო, ჩვენ ნელ-ნელა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ. თქვენი პასუხიც მინდა მოვისმინო. ქართული ოცნების მთავარ შეცდომად რა მიგაჩნიათ ბატონო ჯიმშერ და რეგიონში გაკეთებული საქმეები შესაძლოა? შეიძლება ბატონო ელვარდი, ბატონო ელვარდის იმას გავცემ პატარბაც. ბატონო ელვარდი ალბათ თავის საუბრიდან გამომდინარე ესე გავიგე, რომ ეს ხელისუფლება, რასაც მე ვლაპარაკო და ლაპარაკობს ქართული ხალხი და საქართველოს მოცხოვრებლები, არის უსუსური და უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ვერ გა კეთა ის ფილტრაცია, რაც უნდა გაეკეთებინა. და ვეღარ გააკეთებს, იმიტომ რომ იმ წინა მთავრობის კადრები არიან ყველგან ჩანერგები. ანუ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. ესე იგი. კი ბატონო, რა შეეხება ხარ? რა შეეხება? ხელისუფლების მთავარ, ანუ ხელისუფლებაზე გვაქვს საუბარი, ხელისუფლების მთავარ შეცდომაზე. შეცდომა იყო პირველი შეცდომა იყო, აგერ რაც ბატონმა ელვარდი ბრძანა და მე დავეთანხმე. კი ბატონო. ესე იგი, თუ შეიძლება დაუფასებლობა ისეთი ღვაწმოსილი ადამიანებისა, ვინც პირველად ვიზურგზეც მოვიდა, დაუდგა ქართულ ოცნებას მხარში და სრული მაქსიტოს მნიშვნელობით თავი გასწირა. ოჯახები ვაბანგზე ქონდა დადებული. ეხ გულისხმობთ საკუთარ ოჯახს და საკუთარ თავსაც ბატონ ელვარდი, იმიტომ რომ თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, ვინც მაშინ 2012 წელს გამოჩნდა ამ ასპარეზზე და მიუხედავად იმისა, რომ ახალციხეში თიზზე ჩამოსათვლელები იყვნენ ასეთი ადამიანები, მთლიანად საქართველოს მასშტაბით, ხო შეიძლება ითქვას, რომ ბევრი იყვნენ და არჩევნების მოგებაც ამან განაპირობა. კი. აი შედეგი. კი ბატონო, კი ბატონო, უნდა დავასრულოთ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რეგიონში ის გაკეთებული ის წარმატებები, რაშიც ის წარმატებები, რაც მიაღწია ქართულმა ოცნებამ. ქართული ოცნების ერთადერთი წარმატება რა მარტო რეგიონში წარმატაულობით საქართველოს მასშტაბით არის საყოველთაო დაზღვევა და დღეს რომ თავისუფლად მოსახლეობა ლაპარაკობს. ეს ერთი და ეს ორი. დანარჩენი დაპირებებიდან საერთოდ ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებია, არაფერი არ შეუსრულებია. სად არის ის ქარხნები, სად არის ის ფაბრიკები, სად არის სამუშაო ადგილები, სად არის ის გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხები, რასაც გვირდებოდა ბატონი ბიძა, ყოველ სოფელს 5 მილიონიო და ასე შემდეგ. ეს ერთი და არ ვიცი თქვენ ისი თუ არიცით, 27 მილიონი ლარი არის გამოყოფილი ინფრასტრუქტურების პროექტებისათვის ჩვენთან სამცხე ჯავახეთში. და ერთი როგორ კონტროლდება, ვინ აკონტროლებს, სად მედის ეს ფულები? ჩემი ინფორმაციით, არ არის სხვა თემა, ეს არის აქტუალური თემა, რაც ჩვენს მოსახლეობას აინტერესებს. ფულები, ფული იჭმება. ეს არის ჩვენი ფული, ჩვენი გადასახადებიდან ივსება ის ბიუჯეტი და შემდგომ გამოიყოფა ეს თანხები და მიდის სხვადასხვა რეგიონებში. ჩვენ ხომ უნდა ვიცოდეთ, ეს ჩვენი ფული, ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული სად იხარჯება? ამ 27 მილიონიდან მე მაქვს ინფორმაციები, რაზეც კიდევ მუშაობ, რომ პროექტებში, უძიან წილებში და მიდის ეგრეთ წოდებული ათკატები.
ამიგე ჯერ ახლა ახალციხეში რო ავიღოთ ელემენტარ ახალციხეში რო ავიღოთ ელემენტარულად ნახეთ გაკეთებული ასფალტები რომელიც შარშან შარშან წინ გაკეთდა წესკეთდება ხო მიწაზეა პირდაპირ დაგებული იყრება ფუჭდება სანიაღვრე არხები რა ზგავს ამოყრილია ყველაფერი კი ბატონო სად არის დაპირებული ჩიფსების ფაბრიკა რომელთაც ხალხი უნდა დაესაქმებინა გიაკოპაძეს ბატონი გია ქალაქის მერი ამიგე სად არაფერი აკეთებდა მარტო მაგას რომ დღეს ბატონი გია ხო ჩვენი გადაცემის 24 საათიანი წყალმომარაგება სად არის მე შემდგომ იძახის რომ იქნებ ზუსტად მე კიდევ რა მიგვის იცით როგორ შეიძლება ამდენი დრო გავიდა და რაბათის რაბათში ციხეზე დირექტორი არ დაუნიშნია ახალ ციხეში კაცი ვერ მოიძებნა აქ დიდი კითხვის ქვეშ არის რატო არ ნიშნავს და ეს ქალაქი ლაპარაკობს ამაზე ასევე მინდა აუნიშნო და განმარტო უნდა დავასრულოთ აკოფიანის საკითხთან დაკავშირი 150000 ლარზე ამხელა ამ საქმე ანტიკორუფციული ანტიკორუფციული სამსახური ძიებდა და მიიჩქმალა და მიჩუმდა ესე და რამდენი გამოძიება ბატონო მიმდინარეობს და ეხლა ორი ყოფილი ყო დიდი მადლობა თუ შეიძლება უნდა დავასრულოთ ორი სიტყვით გითხარი ორი მანამდე მიიყვანდნენ ბოლომდე ამ საქმეში იქნებ არგი ფიქრია იქნებ ყოველივე ამის გამო არ მოხდა იმ ინვესტიციების ჩადება, იმ რაღაც თანხების გაღება სიტუაციის გამოსასწორებლად, იგივე იაფასიანი კრედიტები, რომლებიც იმ ამის გამო რის გამო რას გულისხმობთ? აი ზუსტად იმის გამო, რომ არ მოხდა სახელმწიფო ღირსეული ადამიანები არ მოვიდნენ. დიახ, სახელმწიფოში ფილტრაცია და ზუსტად ასეთ უნდობ პიროვნებს რომ არ ჩავარდნოდათ ეს თანხები ხელში. კი ბატონო, ერთ პიროვნად მართავს ბატონი ბიძინა. და იძახის ამბობენ რომ ვაკონტროლებთ ყველაფერს და თუ აკონტროლებს არა მე კიდე ვიძახი არის დაუჯერობის სინდრომი პიროვნებამ რომელმაც მოიპარა სახელმწიფო ფული მოიპარა ხალხის ფული ხო დაიჭირე გამოიყვანე ტელევიზორში დაჩვენ რომ აი ამან ჩაიდინეს დანაშაული და აი ამისათვის მიეძღო ამდენი წელი ამას მეორე მესამე და მეოთხე ვეღარ გაბედა დიდი მადლობა უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის მე მაყურებელ შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ჯიმშერ გოგოლაური და ელვარდი ზაზაძე მე ზუსტად ერთი კვირით მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში სხვა თემითა და სტუმრებით დაგიბრუნდებით ნახვამდის ნახვამდის